მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ, დღეს ვისაუბრებთ ხველაზე, როგორ უმკურნალოთ ხველას. ხშირად ხველა რთული სამკურნალოა, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანმა შეიძლება გადაიღოს ფილტვები და არაფერი არ ქონდეს, სუფთა იყოს რენტგენი ან ტომოგრაფია, მაგრამ ხველა რჩება და ხშირად ადამიანები მწერენ ხოლმე, რომ აი ვერაფრით ვერ მოვირჩინე ხველა. ამიტომ რა არის ყველაზე ეფექტური საშუალებები, ყველაზე ეფექტური კომბინაციები და სახლის პირობებში კიდე რისი გაკეთება შეგვიძლია ხველისთვის. დავიწყოთ ყველაზე ცნობილებით და ყველაზე ხშირად გამოყენებადით. ყველაზე ხშირად გამოყენებადი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო და ეფექტურია. ეგ არის ამბროქსოლი. ამბროქსოლი შეიძლება იცით, ძალიან ძველი წამალია და ამბროქსოლი რას აკეთებს? ნახველს ათხიერებს, ნახველს რო ათხიერებს, ადვილად ამოახველებს ამას ადამიანი, ასევე ნახველის და ლორწოს დინებას უწყობს ხელს, რომ ბრონქებიდან ამოვიდეს ზევით და ამოახველოს ადამიანმა და ასევე ფილტვების ფუნქციას, სურფაქტანტის წარმოებას აუმჯობესებს და რას ნიშნავს, რომ ფილტვებში გვაქვს ჩვენ პატარა ბუშტუკები, ანუ ფილტვები რო შეხედო, პატარა ბუშტუკებია, რომელიც ფართოვდება, იკუმშება, ფართოვდება, იკუმშება და ამ გაფართოვება შეკუმშვის დროს, რო არ შეიკუმშოს და არ დარჩეს ესე შეკუმშული, მაგისთვის გვჭირდება სურფაქტანტი. ეს სურფაქტანტი რო გამოიყოფა, რასაც ამბროქსოლი აკეთებს, ფილტვი აღარ იკუმშება და ამიტომ ფილტვის კოლაფსი არ ხდება. ამიტომ ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური წამალი არის მოკლედ ამბროქსოლი, განსაკუთრებით თუ ადამიანს ახველებს ნახველით, მაშინ ვიტყვით, რომ ძალიან მაღალი შეფასება აქვს, ნუ 10-დან 9. თუ ასთმა აქვს ადამიანს, მაშინ ნაკლებად ეფექტურია. თუ ქრონიკული ბრონქიტი აქვს, მეტნაკლებად მაინც ეფექტურია. გაციების გრიპის შემდგომ ძალიან ეფექტურია მოკლედ ამბროქსოლი. უსაფრთხოება ძალიან მაღალი აქვს, რამე მნიშვნელოვანი ისეთი უარყოფითი გვერდითი ეფექტი სერიოზული არაფერი არ აქვს, მსუბუქი გვერდითი ეფექტი შეიძლება ქონდეს ნებისმიერ პრეპარატს. ნუ ძალიან იშვიათად შეიძლება რაღაც კანზე რეაქცია გამოიწვიოს, მაგრამ ძალიან იშვიათია რა. რამე ისეთი მნიშვნელოვანი რომ აი ორგანიზმს ავნოს, ეგეთი არაფერი არა, ნუ 30-დან 75 მილიგრამამდე მიღება შეიძლება დღის განმავლობაში ორ-სამჯერ. შეიძლება საჭმლის გარეშეც ან საჭმელთან ერთად. ზოგადად საჭმელთან ერთად ნაკლები გვერდითი ეფექტები აქვს და ამიტომ ხშირად იყენებენ საჭმელთან ერთად. კარგად შესწავლილი არის თუ არა? არის. კარგად შესწავლილი არის. ამბროქსოლი დაახლოებით 10-დან თუ ვიტყვით, რომ 10 არის საუკეთესოდ შესწავლილი, სუპერ შესწავლილი წამალი, ნუ ამბროქსოლი იქნება 10-დან 8, ანუ ძალიან კარგად შესწავლილი წამალია მოკლედ. მეორე ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოყენებადი არის გუაიფენეზინი და გუაიფენეზინი ერთ-ერთი კიდე პოპულარულია ძალიან და მისი ყველაზე მთავარი მახასიათებელი არის მოკლედ, რომ ამოსახველებელი საშუალებაა. ამოსახველებელი საშუალება რას ნიშნავს? მოკლედ, ზოგჯერ არის, რომ ნახველი არის წებოვანი და ვერ ამოდის კარგად ბრონქებში, იმიტომ რომ ეკრობა ბრონქებს. და ამისთვის ეს გუაიფენეზინი უკავშირებს წყალს ამ ნახველს და ადვილად ამოახველებს ამას ადამიანი. და ესეც, ანუ გრიპი გაციების დროს ერთ-ერთი კარგია, ნუ ასთმური თუ აქვს ადამიანს ხველა ან რაღაც ალერგიული ხველა თუ აქვს, მან არაფერს არ გააკეთებს. პირიქით, ზოგ შემთხვევაში შეიძლება ხელი შეუშალოს, რომ ეს ზედმეტად დაატენიანოს, თუმცა დიდად არც არაფერს არ აფუჭებს, მაგრამ მოკლედ შვებას დიდად ვერ იგრძნობს. მაგრამ თუ ადამიანს აქვს აი გრიპი გაციების შემდგომი ხველა ისევ, მაშინ გუაიფენეზინი ერთ-ერთი საუკეთესოა მანდაც. უსაფრთხოება ძალიან მაღალი აქვს, 200-400 მილიგრამის განმავლობაში მიიღება დღეში 4ჯერ, ბევრ წყალთან ერთად, წყალი აუცილებელია, რათა ეს ბრონქები დაატენიანოს. და ძალიან მაღალი უსაფრთხოება აქვს. რამე მნიშვნელოვანი გვერდითი ეფექტები არ აქვს. როცა ვსაუბრობ, რა თქმა უნდა, ვგულისხმობ საშუალო იმ დოზებს, რა დოზებშიც ვამბობ, თორე ნებისმიერმა წამალმა ძალიან მაღალ დოზებში ადამიანის ორგანიზმს ავნებს. ხო, გუაიფენეზინი არის ერთ-ერთი კარგად შესწავლილი წამალი, ნუ 10-დან 9-ს მივცემდი და გაიდლაინებში ძალიან აქტიურად ზის თითქმის ყველგან მოკლედ. ამბროქსოლისგან განსხვავებით, მაგალითად, ამბროქსოლი არის უფრო ევროპაში პოპულარული, ნუ ამერიკაში ნაკლებად, მაგრამ ევროპაში მეტად. გუაიფენეზინი არის ყველგან პოპულარული.. მესამე, ხო, რაც მთავარია, კომბინაციები შეიძლება, ანუ ამბროქსოლი გუაფენეზინი ერთად შესაძლებელია ხველას შეამსუბუქებს უფრო მნიშვნელოვნად. ორივე უფრო მეტად გამოიყენება, როცა ადამიანს აქვს სველი ხველა, ან ნახველიანი ხველა. ორივე უფრო მეტად. უფრო მშრალისკენ უფრო გუაიფენეზინი გამოიყენება. თუ ადამიანს სრულად მშრალი ხველა აქვს, ამბროქსოლის უპირატესობა იქნება ძალიან მცირე, ძალიან ცოტა. მესამე არის აცეტილცისტეინი, მოკლედ აცეტილცისტეინზე მე ძალიან ბევრი მაქვს ნასაუბრები და ერთ-ერთი საუკეთესოა განსაკუთრებით იმ ადამიანებში, ვისაც აქვს ქრონიკული ბრონქიტი, ანუ ქრონიკული ბრონქიტი ვისაც აქვს, ქრონიკულად ვისაც ახველებს ხოლმე, განსაკუთრებით თუ მწეველები არიან, ან ასაკიანი ადამიანები არიან, ან ნახველიანი ხველა აქვთ, ასეთ ადამიანებში აცეტილცისტეინი ერთ-ერთი საუკეთესოა, იმიტომ რომ ძლიერი ანტიოქსიდანტია ძალიან და ამავდროულად ათხიერებს ნახველსაც და იცავს ბრონქებს და იცავს ფილტვებს. მოკლედ მნიშვნელოვანი დადებითი მხარეები აქვს აცეტილცისტეინს, ნუ აცეტილცისტეინი საკმაოდ ＡＣＣ რო არის ესე, მაგრამ ვისაც უნდა ჯობია რომ ჯამში გამოიწეროს ამერიკიდან, ამაზონიდან მაგალითად აცეტილცისტეინი ბევრად უფრო იაფი გამოდის თან და ნუ ხარისხზეც არის მეტი გარანტიები იდეაში, რომ ხარისხიანი იქნება. შესაბამისად მე ესე ვიქცევი ხოლმე, როცა მჭირდება რაღაც ეს დანამატები როცა მჭირდება, ძირითადად ვიწერ ხოლმე. ხო. რაც შეეხება დოზირებას 600-დან 1200 მილიგრამამდე დღის განმავლობაში, ესეც შესაძლებელია საჭმელთან ერთად ან საჭმლის გარეშე, საჭმელთან ერთად ჯობია. მოკლედ, წამლების უმეტესობა თუ კი არა სხვანაირად მითითებული, საჭმელთან ერთად როგორც წესი შესაძლებელია. თუ არა მითითებული, რომ მაინც უნდა დალიო უზმოზე, ან უნდა დალიო რაღაც მოშორებით და აზრი ის არის ხოლმე, რომ საჭმლის მონელებელ სისტემას აღიზიანებს ნაკლებად, როცა საჭმელთან ერთად იღებ პრეპარატს. უმეტესად ეფექტურია. არის თუ არა კარგად შესწავლილი, კარგად შესწავლილია. ზის თუ არა გაიდლაინებში, ბევრ გაიდლაინში ზის აცეტილცისტეინი, ასე რომ ერთ-ერთი ყველაზე ეფექტურია. ეხლა სახლში რისი გაკეთება შეუძლია ადამიანს? ორი მარტივი რეცეპტია. ერთს ვიტყოდი ჯინჯერი თაფლით. ჯინჯერი არის იგივე კოჭა, კოჭა იყიდება კიდევაც და ჯინჯერის ჩაებიც იყიდება. მოკლედ ორივენაირად შესაძლებელია. ჯინჯერის ჩაის გააკეთებ, ნუ თუ კი უბრალოდ კოჭას იყიდი, მაშინ დაჭრი და ერთ ნაჭერს ჩააგდებ წყალში, ადუღებულ წყალში ჩააგდებ და ერთი 10 წუთი გააჩერებ, ან 15 წუთი გააჩერებ. რასაც გამოუშვებს, იმაში ჩაამატებ თაფლს, ერთ კოლს ან ორ კოლს თაფლს ჩაამატებ, ნუ თაფლი რა თქმა უნდა ნატურალური უნდა იყოს, სხვანაირი არ განიხილება და დალევ. თაფლს აქვს ანტიბაქტერიული მოქმედება, ანტივირუსული მოქმედება და ნუ არა ძლიერი, მაგრამ სუსტად გამოხატული, მაგრამ საკმარისი იმისთვის, რომ ხველას უშველოს და ასევე თაფლი ხახის მიდამოს გადაეკვრება თხელ ფენად და ეს თხელი ფენა იცავს და ნაკლებად აღიზიანებს. ამიტომ არის რომ ვისაც ახველებს ხოლმე უმშვიდებს საჭმლის მონელებელ სისტემასაც და სასუნთქ სისტემასაც ამშვიდებს თაფლი და ამ მხრივ არის კარგი. რაც შეეხება ჯინჯერი, ჯინჯერს აქვს ანთების საწინააღმდეგო მოქმედება და ანთებას, რომელიც ასევე ეს ანთება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაც აღიზიანებს მერე ნერვებს და მერე ადამიანი ახველებს და ანთებასაც ამცირებს. ამიტომ ჯინჯერის და თაფლის კომბინაცია, ჯინჯერის ჩაი და თაფლის კომბინაცია ერთ-ერთი კარგი საშუალებაა. თაფლი რო ცოტა რო გაცივდება ეს ჩაი, მერე უნდა ჩაასხათ თაფლი, რომ თაფლი შეიცავს ფერმენტებს და ის ფერმენტები შეიძლება დაიშალოს სიცხეში და ცხელ ტემპერატურაზე და ნაკლებ ეფექტური იყოს თაფლი, ამიტომ ეს რო არ მოხდეს, რო შეგრილდება, მერე ჩაასხით. მთლად ცივით დალევა არ არის სასურველი, თბილი უნდა იყოს, მაგრამ არა ცხელი. თაფლი მაშინ უნდა ჩაამატოთ. მეორე ვარიანტი არის ლიმნიანი ჩაი, ლიმონი და თაფლი, ლიმონი და თაფლის ნარევი თბილ წყალში. ისევ არა ცხელ წყალში, მაგალითად ერთი კოვზი გაწურული ლიმონი, ორი კოვზი თაფლი და წყალი, ერთი ჭიქა წყალი და ორჯერ სამჯერ დღეში მათი დალევა შეიძლება, მოკლედ ორივესი შესაძლებელია და ეს ყველაფერი კიდე ამბროქსოლთან შეიძლება კომბინაციაში, გუაიფენეზინთან შეიძლება და აცეტილცისტეინთან შეიძლება. ის სამივე კიდე ერთმანეთთან კომბინაციაში შეიძლება. მოკლედ თუ ადამიანს აქვს საჭიროება,. აი ეს ზევით რაც ჩამოვთვალე, ყველაფერი ერთმანეთთან კომბინაციაში შესაძლებელია, თუმცა რა თქმა უნდა არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანმა ყველა წამალი ერთდროულად მიიღოს, მაქსიმუმ 2-3 კომბინაცია არის ხოლმე სასურველი, მეტი არა. შემდეგი კვერცეტინი არის შემდეგი პრეპარატი. ეხლა კვერცეტინი რას აკეთებს? ერთი ანთების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს და ასევე არის რომ პოხიერი უჯრედების სტაბილიზატორია და ალერგიული ხველა ვისაც აქვს, მოკლედ მათთვის არის საუკეთესო რა. აი ასთმური ხველა ვისაც აქვს, ალერგიული ხველა ვისაც აქვს და ნუ გრიპი და გაცივების დროსაც შესაძლებელია, მაგრამ შედარებით ნაკლებად. ყველაზე მეტად ეს უფრო აქეთ არის. ანუ აი ზევით რაც ჩამოთვალეთ, ყველაფერი აბსოლუტურად ძალიან კაია გრიპი გაცივების დროს. ეს აცეტილცისტეინი არის უნივერსალი, მოკლედ, თითქმის ყველანი არის, ვისაც ბრონქების პრობლემა აქვს და ფილტვების პრობლემა აქვს, თითქმის ყველასთვის კარგია, იმიტომ რომ ფილტვებს იცავს, ბრონქებს იცავს და თან ამოხველებას აუმჯობესებს და ანტიოქსიდანტია ძლიერი. კვერცეტინს რაც შეეხება, კვერცეტინი უფრო მეტად ალერგიული ადამიანები ვინც არიან, 500-დან 1000 მილიგრამამდე დღის განმავლობაში იყოფა დოზა, ორჯერ მაგალითად. კვერცეტინი, ნუ საშუალოზე კარგადაა შესწავლილი, მაგრამ რო ვთქვათ, რომ ძალიან სასწაულად შესწავლილი ასე არ არის. და გვერდითი ეფექტებიც რამე მნიშვნელოვანი ისეთი არაფერი არა აქვს, მაგრამ მაინც შეიძლება ქონდეს რაღაც თავის ტკივილი, დაბუჟებები, ამიტომ კვერცეტინი მოკლედ ზედმეტად არ უნდა გამოიყენო თუ უფრო ალერგიული, ასთმური ტიპი არ არის ადამიანი, დიდად სასურველი არაა მისი გამოყენება, თუმცა თუ ალერგიული და ასთმურია, როგორც ბუნებრივი საშუალება, ერთ-ერთი საუკეთესოა. შემდეგი არის მაგნიუმი. მაგნიუმს რაც შეეხება, რას აკეთებს მაგნიუმი? გლუვ კუნთებს ადუნებს ბრონქებში და ბრონქების გაფართოებას უწყობს ხელს. ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანს, რომელსაც განსაკუთრებით გულმკერდის მიდამოს შებოჭილობის შეგრძნება ვისაც აქვს ხოლმე, აი ეგეთი ადამიანები, ვინც უფრო ალერგიულები, ასთმურები, სიცივეზე რო გადიხარ და ბრონქოსპაზმი რო გემართება, სპაზმური ხველა ვისაც აქვს, მაგათთვის მაგნიუმი ერთ-ერთი საუკეთესოა. 200-დან 400 მილიგრამამდე დღის განმავლობაში ასთმური ხველა, სიცივით გამოწვეული ხველა და ესეთ შემთხვევაში საუკეთესო კარგია და გრიპის და გაცივების დროს დიდი არაფერი, მაგრამ ცუდიც არ არის. ხო. შესაბამისად მაგნიუმიც, ნუ მაგნიუმი ძალიან კარგადაა შესწავლილი ჯამში, უსაფრთხოა, ოღონდ ძალიან მაღალი, ანუ 200-400 მილიგრამი დღის განმავლობაში, მეტი არ არის სასურველი და იმ ადამიანებმა სიფრთხილით უნდა გამოიყენონ, აქ მნიშვნელოვანია, ვისაც თირკმელების პრობლემა აქვს. ეგ მნიშვნელოვანია ძალიან, ან თუ თირკმელების პრობლემა აქვს, აუცილებლად მაგნიუმის მიიღებს, ექიმს უნდა კითხოს. თუ მნიშვნელოვანი პრობლემა არ აქვს, მაშინ არ არის პრობლემა. შემდეგი დანამატი არის ბოსველია სერატა, ესე ქვია ბოსველია. და ეხლა ეს რას აკეთებს? ეს არის ლეიკოტრიენების პროდუქციას ამცირებს და ანთების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს, მოკლედ ანთების და აი ასთმის, ასთმური ტიპი ვინც არის, ალერგიული ხველა ვისაც აქვს, ასთმური ხველა ვისაც აქვს, ბრონქოსპაზმი ვისაც აქვს, მაგათთვის არის მოკლედ ეს ბოსველია, ნუ ერთ-ერთი პოპულარულია სხვათა შორის და დაახლოებით 300-დან 500 მილიგრამამდე მიიღება ხოლმე დღის განმავლობაში, მიიჩნევა უსაფრთხოდ, რამე მნიშვნელოვანი ის არაფერი არ აქვს, მთავარია რომ ხარისხიანი იყოს და რამე განსაკუთრებული გვერდითი ეფექტიც არ აქვს. მიიჩნევა უსაფრთხოდ, ანთების საწინააღმდეგო მოქმედებაც აქვს და განსაკუთრებით აი ქრონიკული ხველა ვისაც აქვს, ქრონიკული ბრონქიტი, ქრონიკული ასთმა და ესე, ასთმა ქრონიკული დაავადება, ისეაც, მაგრამ იმას ვგულისხმობ რა, რომ ქრონიკულად შეწუხებული ვინც არის ადამიანი, ერთ-ერთი საუკეთესოა მაგ შემთხვევაშიც. შემდეგი არის ფორსკოლინი, ფორსკოლის ეძახიან ზოგჯერ კოლეუს ფორსკოლის, მაგრამ ფორსკოლინად იძებნება ყველგან და ფორსკოლინად არის ცნობილი, ფორსკოლინი ეს. და ეხლა ეს რას აკეთებს? ეს არის ციკლური ამეიფის დონეს ზრდის და ბრონქების გაფართოებას იწვევს, ანუ ესეც მცენარეულია, ბრონქების გაფართოებას იწვევს და ძალიან. ერთ-ერთი საუკეთესოა იმ შემთხვევაში, თუ კი ადამიანს აქვს ბრონქოსპაზმი. ეს აი ასთმური, ალერგიული სიცივეზე რეაქცია ვისაც აქვს და ეგეთი ხველა ვისაც აქვს და სადაც კი შეიძლება ბრონქოსპაზმი იყოს და ხველაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ბრონქოსპაზმი, ზოგადად განსაკუთრებით მშრალ ხველებშიც და ასთმურ ალერგიულ ხველებში ძალიან მნიშვნელოვანია ბრონქოსპაზმი და მაგას ხსნის და ამითაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია მოკლედ. 125-დან 250 მილიგრამამდე მიიღება დღის განმავლობაში. და სუროს ფოთლების ექსტრაქტი. აი სუროს ფოთლების Hedera helix ესე ქვია. ჩემი აზრით ძალიან ლამაზი სახელი აქვს, Hedera ლამაზია და helix-ი არის რა. ხო. და ეს სუროს ფოთლების ექსტრაქტი მოკლედ აი გერმანიაში და ევროპაში ძალიან პოპულარულია და რას აკეთებს? სპაზმს ხსნის, ბრონქების სპაზმს და ათხიერებს ნახველს. მოკლედ ძალიან კარგი მოქმედება აქვს ალერგიულის დროს, ბრონქოსპაზმის დროს, ასთმური ხველა ვისაც აქვს და რაც მთავარია, ანუ უმეტესად მოკლედ კომბინაციაში შესაძლებელია ამეების მიღება, თუმცა რა თქმა უნდა წაიკითხეთ ინსტრუქციაც, რამე სპეციფიური შეზღუდვა არ იყოს გამოყენების წინ ყოველთვის ეგ მნიშვნელოვანია, მაგრამ რამე ისეთი განსაკუთრებული შეზღუდვა არ აქვს, ეფექტურია ეს სუროს ფოთლების ექსტრაქტი, მთავარი ალერგიული არ იყოს ადამიანი მასზე და რამე მნიშვნელოვანი გვერდითი ეფექტებიც არ აქვს, კარგად შესწავლილია, ეფექტურია თითქმის ყველანაირი ხველის დროს. თითქმის ყველა, იმიტომ არის რომ აი გერმანიაში და ეგეთ ქვეყნებში ახველებს სუროს ფოთლების ექსტრაქტი, ხშირად ნიშნავენ ძალიან. აი ესენი იყო რის თქმაც მინდოდა, იმედია რომ გამოსადეგი იქნება ეს ინფორმაცია თქვენთვის, იმიტომ რომ ხველა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა. მეორეს მხრივ თქვენ თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოწერეთ, დალაიქეთ და ამ მხრივ მხარი დამიჭერეთ. მადლობა ინტერესისთვის.